გვაგზელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. ეს არ დაიდარდოა. მადლობა ყველას, ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი მორიგი სტომარი, პოეტი, მომღერალი ბაჩო რამიშვილი. მოგესალმები ბაჩო. მოგესალმები. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მიხარია ის, რომ აი ახალი ძალიან კარგი სიყვარული ცავსე სიმღერა შეიქმნა შენი მეუღლესთვის, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. თუმცა ჩვენი გადაცემა, ნუ აი ეს ბლოკიც თავისთავად დავიწყოთ იმით, რომ სოლიდარობა უკრაინას. დიდება უკრაინას. დიდება უკრაინას, უკრაინელ ხალხს და მშვიდობა ვუსურვოთ მათ. მეც ვუსურვებ მშვიდობას უკრაინელ ხალხს და ვუსურვებ მალე დასრულებული იყოს ეს ყველაფერი, რაც ამას დაასტრესა მე, ესე ვფიქრობ, მთელი მსოფლიო. მთელი მსოფლიო, კი. და ვისურვებდი, რომ მშვიდობის ფასი ალბათ კიდევ და უფრო მეტად გავიგეთ ყველამ და გავანალიზეთ, რამდენად მნიშვნელოვანია მშვიდობა. გურულებს ხო დაგვცინოდნენ, როცა ამ საზღაურს ამბობდით ხოლმე და. მართლა ვინ დაგცინოდათ? ვინ გაგცინოდათ? მთელი ქვეყანა ამბობდა, რომ აი გურულები პირველ საზღაურს მშვიდობას სვამთ და ნუ ეს არ არის მაინც. დიდება ღმერთს უნდა თქვა, რა თქმა უნდა, დიდება ღმერთს, მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად მნიშვნელოვანია ხო მხედავთ მშვიდობა. კაც კოვიდი ქონდა მთელ მსოფლიოს. ანუ ერთმა ომმა ფაქტორად ეს მეორე ომი ჩაანაცვლა და მე ძალიან მოგვენატრა მშვიდობა და მოგვენატრა ძველ რეჟიმში ცხოვრება და ვისურვებდი, რომ ეს ყველაფერი მალე დაბრუნებული იყოს ყველგან. ა მე ვიცი, რომ დღეს რაღაცა პატარა ლექსაც შემოგვთავაზებ, ხო? ხო, აი ეს ამბავი, როდესაც დაიწყო ჩემმა მუზებმა. განაპირობა ის, რომ დამეწერა თუნდაც ორ კომპლეტიანი ლექსი, ეს არც სადარ წამიკითხოს, პირველად წავიკითხოთ. ანუ ექსკლუზივი ჩვენს გადაცემას ეკუთვნის და სხვა შორის ახლა ამ ლექსთან დაკავშირებით გამახსენ და ეს მარტის გაცილება ალბათ იქთან გავდნია რა სიტუაციაც არის, არ იქნება, ხო? არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებდით, რომ უკვე ამ ხონიზებასთან დაკავშირებით დაგვეწყა ორგანიზება, ამ ყველაფერი ძალიან გვეხაროდა ის, რომ რეგულაციებიც ხელს გვიწყობდა, თუმცა მოხდა ისეთი ცუდი ამბავი ჩვენს მეზობლად, რომელიც ფიზიკურად ვერ შეძლებ, არავინ არ ვარ თამის განწყობაზე, რომ ახლა კონცერტი გავმართოთ და ის მარტი ისე გავაცილოთ, როცა როგორც აქამდე ვაცილებდით. თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან მალე სხვა ტიპის ღონისძიებას ალბათ შევს დავაზებს მენელს. კარგი, მოდი ახლა მაშინ ლექსი შემოგთავაზე. ანუ ეს დაიწერა ახლა, ანუ ახალია, ხო? ანუ ომი დაიწყო და შესაბამისად ეს ლექსიც ეძღვნება ალბათ აი ამ ომს, ხო? აი მე რომ ნახე ესეთი კადრი, ბავშვის კადრი რომ ნახე და ეს ომის ესეთი ძალიან მკინველი კადრები როცა ვნახე, ძალიან რთულია ზოგადად ნებისმიერ ადამიანისთვის ესეთ დღევანდელ დღეს ესეთი მიტუბეთ სოციალურ ქსელში ძალიან მარტივად ვრცელდებოდა უკრაინაში მომხდარი ფაქტები და ნუ ძალიან იმოქმედა ჩემზე და მე პირადად დავწერე ლექსი, რომელსაც ქვია არა ომს და ვუსურებ ყველას, რომ იყოს მშვიდობა, რა თქმა უნდა, ისე და ისე. კარგი, მოდი მე ფონს დავუწევ მაშინ. ქნებ რომელიმე ფონი შევარჩიო, რომ იყოს შესაბამისი. და წარმოადგენ მინდა ვისურვო მშვიდობა ქვეყნად, ოღონდ არ ღირდეს ეს ომი ცრემლად. ჩვენ ხომ სიკვდილზე მეტი ვართ ბევრად, ვიდრე როდესმე ყოფილვართ ერთად. დღეს ხომ სიჩუმემ მოიცვა სევდა, რამხელა დარდი დაგულის ფეთქვა. ჩვენ ხომ არასდროს არ გვიქვა, ჩვენ ხომ არასდროს გვიულია ერთგზა და ასე არასდროს არ გვიქვამს ერთხმად. არა ომს და არა ომს, არასდროს და არასდროს, არ დავთმობთ და არ დავთმობთ მშვიდობა სამყაროს. მოსურვებ მშვიდობა ჩვენ სამყაროს უპირველეს ყოვლისა. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დიდი მადლობა. მოკლედ ეს არის ახალი ლექსი და ეძღვნება უკრაინაში ომს. მშვიდობას ეძღვნება უპირველეს ყოვლისა. მშვიდობას, კი, მშვიდობა უსურვოთ მთელ მსოფლიოს. ამ ომმა მართლაც გააერთიანა მთელი მსოფლიო, მე ისე ვფიქრობ და იმედი მაქვს მალე დასრულდება ეს ქაოსი და ეს საშინელება. დაუბრუნდეთ ახლა
ახალ სიმღერას, რომელსაც დავაპრემიერებთ, სატელევიზიო პრემიერა უკვე ვიხილე, მოვისმინეთ. და რაც ყველაზე საინტერესო და კარგია, ეს სიმღერა ეძღვნება შენს მეუღლეს, ანას, ხომ ასია? და მოდი მოგვიყევი ახლა, როდის დაიწერა, როდის შეიქმნა ეს ლექსი, ეს მუსიკა და ზოგადად ვის ეკუთვნის ეს ყველაფერი? მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ამ თვეში გასულთვეებში 3 მარტი იყო, 8 მარტი იყო, მივლოცო ყველას და ეს ლექსიც და ეს სიმღერაც შესაბამისად 8 მარტი საჩუქარი იყო ჩემი მეუღლისთვის. სულ მეუბნებოდა რომ ამ სიმღერებს აკეთებ, ამ ლექსებს წერდა, ჯერ ისეთი ეს კონკრეტულად ჩემთვის არაფერი არ შეგექმნია. თუმცა ნუ ახლა რა თქმა უნდა ყველა სიმღერაში ადრესატი იგრძნობოდა, როდესაც იყო, მაგრამ ეს კონკრეტულად არ გამიკეთებია. ნუ გადავწყვეტ რომ დამერქმი ამ სამ სიმღერისთვის სახელი, დავარქვი ამ სიმღერასაც სახელი შესაბამისად და ვაჩოკე ვძღვენი მას და სატელევიზიო პრემიერაც ჰქონდა რამდენიმე დღის წინ ოჯახთან ერთად გახდით გადაცემაში და რაღაც ერთობლივად რაღაც გავაკეთე სიმღერა შენთან მსურს ესეთი სახელწოდებით. ანუ ეს ლექსი დაწერილი იყო მანამდე თუ არ არისო ეს ლექსი? ეს ყველაფერი რაღაცა ერთად შეიქმნა. ახლა პრინციპში ლექსი არც არის, სიმღერასთან ერთად შეიქმნა. დიდი მადლობა მინდა გადავხადო კომპოზიტორ შეტეს, ვინც ძალიან ლამაზი მელოდიური ხაზი შემომთავაზა და მე შემდგომში მას ლექსი დავწერე. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვისარგებლო თემოხვიბლიანს გადავხადო. ის მოვიკითხავ შეტეს თემოხვიბლიან შენს მეუღლეს ვულოცა, ვის რომ აი ესეთი ლამაზი სიმღერა მიეძღვნა მას და თქვენს ერთობლივ სიყვარულს და სტუდიაზეც სორი ეს სიტყვით ვისაუბროთ, ანუ აგძლებთ ისე თქვენ სტუდიაში, შენ სტუდიაში ხო მოღვაწეობას და იქნება იქ ახალი სიმღერები. Ну, კი, მუშაობთ, ვაკეთებთ ახალ-ახალ სიმღერებს. Да ведь, როცა ვაკეთებთ, მოვდივართ თქვენთან, შესაბამისად დღევანდელ სიტუაციიდან გამომდინარე მაინც მუშაობთ და მაინც ვაკეთებთ ახალ-ახალ სიმღერებს. დღევანდელი კი ამ 3 წლის განმავლობაში მოკლედ ძალიან რთულია ზოგადად შემოქმედი ადამიანისთვის. სულ იმას ვამბობ, რომ ეს ერთ-ერთი სპორტის სახეობა, თუ არ გახვედი და თუ არ ჩაატარე ღონისძიება, კონცერტი, ფორმიდან ვარდები. შესაბამისად აუცილებლად გჭირდება ამ ყველაფრისთვის, რომ უფრო და უფრო მეტი ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა, მეტი კონცერტი ტარდებოდეს და ძალიან რთულია რომ ამ ყველაფრის გაკეთება გიწევს ესე დისტანციურად, მხოლოდ და მხოლოდ რადიო საშუალებით, ვიდეო რგოლით და არ გაქვს რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ის ემოცია, რაც ნუ ფაქტიურად აი კოვიდის პერიოდში რამდენი ხანი გაგრძელდა ხო, ეხლა უკვე ამ უკრაინის ომმა ჩაანაცვლა, იყო ძირითადად არ დაიდარდოს მეშვეობით ხდებოდა სიმღერის დაპრემიერება, გახიტება, ნუ მანამდეც ესე იყო, მაგრამ აი ეს ღონისძიებები რომელზეც ჩვენ საუბრობ ფაქტიურად არისო და ეხლა ალბათ რაღაც გარკვეული პერიოდი, მიუხედავად იმისა, რომ რეგულაციები ნელ-ნელა იხსნება, აი ნახოთ ზოგადი სიტუაცია როგორი იქნება. თავისთავად ყველა მონატრებულია პუბლიკასთან შეხვედრას, მსმენელთან და მაყურებელთან შეხვედრას. რა თქმა უნდა. და ვუსურებ ყველას, რომ ყველა დაუბრუნდეს თავის საყვარელ საქმიანობას ისეთი შემართებით და ისეთი ხალისით, რომელიც ამ ყველაფერს ჭირდება. შენ მიჩოული ხარ აი სიმღერა რო ჩაიწერება, შემდეგ კლიპის გადაღებას, ვიდეო რგოლის გადაღებას და აი ამ შემთხვევაში ხომ არაპირებს რაღაცა ერთგვარი ოჯახური ვიდეო რგოლის შექმნას? იცით რა არის, როგორც ყველა იყო ამ სიტუაციებიდან უბრალოდ და სტრესილი, მე ანალოგიურად ჩემთვის ძალიან რთული სიტუაცია, მე ძალიან განვიცდი დღევანდელ მდგომარეობას და არც გეგმავდი და არც ვაპირებდი ვიდეო რგოლის გაკეთებას და არც ახლა ამ ეტაპზე ფიზიკურად ვერ ვახერხებ ვიდეო რგოლის გაკეთებას, იმიტომ რომ ქვეყანაში თუ არ არის ის სიტუაცია ზოგადად და ხალხში თუ არ არის ის მოთხოვნა, რასაც რა მოთხოვნაც ჩვენ პირობითად გვჭირდება, ვერ დავაბრუნებთ ამ ყველაფერს უკან, ხომ ესეა? ამიტომ დღევანდელ დღეს მე თავს შევიკავებდი ვიდეო რგოლისგან. მე ვფიქრობ რომ როდესაც ეს ყველაფერი ჩადგება, ჩაივლის და ჩადგება ყველაფერი მწყობში, სადაც ყველაფერი თავის ადგილზე უნდა იყოს, აუცილებლად გადავიღებ ვიდეო რგოლს. მე დამიგროვდა რამდენიმე კარგი სიმღერა, რომელიც პრემიერას ჯერ არ გამიკეთებია და ვფიქრობ რომ რომელიმე სიმღერაზე აუცილებლად ავარჩევ. სხვათა შორის ძალიან მოთხოვნადია შენი და პანჩოს სიმღერა. მას კლიპი აქვს. კი, აქვს, მაგრამ რადიოში ანუ ითხოვს ხალხი უყვართ ეს სიმღერა და გამოცხადებაც ისეთი რაღაცა ლამაზად გამოდის, ბაჩო პანჩო, პანჩო ბაჩო. და გაუხსნი
გაიგილეთ ერთმანეთს. კი და რასთორია ის რომ უნდა გაუჩხილდეთ ერთმანეთს. მადლობა ჩვენ თამობძანებისთვის, წარმატებს გისურვებ და მოკითხვას ეს მეუღლეს, რომელსაც აი ეძღვნება სიმღერა თქვენ სიყვარულს და ყველა შეყვარებულს აქვე ვაჩქოთ, ვისაც შეუძლია სიყვარული ერთგულება და აი ამ სიყვარულის გაფრთხილება. და კიდევ ერთხელ დიდება უკრაინას. დიდება უკრაინას.